ჰაუსში თქვენი გამოსვლა. თქვენ საუბრობთ საფრთხეებზე, რომელიც ამარჩევნებს თან ახლავს. რუსეთის ჩარევის საფრთხეზე ილაპარაკეთ თქვენ ამარჩევნებზე. Ჩვენ გვინახავს ეს არაერთხელ მსოფლიოს ძალიან ბევრ და ძლიერ ქვეყანაში. Მე მინდა უამბოთ საქართველოს მოქალაქეებს უფრო მეტი ამ საფრთხეებზე, რომელსაც თქვენ ხედავთ რუსეთის ჩარევის საფრთხეზე და ბუნებრივია თუ რუსეთის ჩარევის საფრთხე არსებობს, ამას გააჩნია თავისი მიზანიც, ანუ ვიღაცის სასარგებლოდ უნდა ჩაერიოს. Არის თუ არა ეს ძალა, ვის სასარგებლოდაც რუსეთის ჩაერევა ჩვენს არჩევნებში? Ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი იმის გამო, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეს არის ხელისუფლება, რომელიც რუსეთს ამყოფებს კომფორტის ზონაში. Ეს უკვე პასუხი არის თქვენი და არა კითხვა. ჯერ ერთი იმით დავიწყებ, რომ მართალის ბრძანებთ იმაში, რომ ეს ხდება ბევრ ქვეყანაში, ძალიან ძლიერ ქვეყნებში, ნახეთ ამერიკის არჩევნებში, ალბათ ამ ჯერაც იქნება ჩარევა რუსეთის ამერიკის არჩევნებში, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე ძალა აუცილებლად ამერიკაში არის პრორუსული, ან რუსეთისთვის კომფორტული უფრო. შეიძლება რაღაცა იმედები ქონდეთ ერთი მხარესი უფრო მეტად ვიდრე მეორესი. Და ალბათ ჩვენთანაც ასე არის, რაღაცა მათი იმედებზე უფრო არის დაყრდნობილი. აქ მთავარი ის არის, რომ რუსეთის ჩარევა ნიშნავს რაღაცა ჯგუფების დაფინანსება და უკვე ხედავთ, რომ ვიღაცები მიდიმოდიან რუსეთში და ალბათ იქ ღებულობენ დაფინანსებას. მარგინალური ჯგუფების გაძლიერება, რუსული პირდაპირ პროპაგანდა და ამ პროპაგანდის თემები. Შეიძლება საერთოდ მათი მიზანი იყოს უფრო დესტაბილიზაციის არასასურველი თემების და იმ პოლარიზაციის კიდე უფრო გარღმავება, რომელიც არსებობს ქვეყანაში. ჩვენ წინასწარ არ გვეცოდინება, რას ემსახურება რუსული ჩარევა ჩვენს არჩევნებში, მაგრამ ვიცით, რომ კიბერშეტევები იქნება, იყო უკვე ჩვენთან და სხვადასხვა მედია საშუალებებზეც იყო გატარებული ეს კიბერშეტევები. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ამ ყველაფრისთვის. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა მაინდამაინც გვეშინოდეს და ვთვლიდეთ, რომ ისეთი საფრთხეები არის, რომელსაც ვერ დავძლევთ. იმიტომ რომ მე სულ ამას ვეუბნები უცხოეთში, როცა მაქვს ამ თემაზე საუბარი, რომ მართალია, რომ რუსეთს აქვს გამოცდილება, იცის კარგად ქართული ხასიათი, ბევრი წლების მანძილზე გამოსცადა ესა, მაგრამ ამავე დროს ჩვენ არანაკლებად გვაქვს გამოცდილება 70 წელზე მეტი იმისი, თუ რა შეუძლია რუსეთს და რა ფორმით შემოდის ჩვენთან და ცდილობს, რომ აგვირიოს საქმე. ამიტომ ამ შემთხვევაში და ამ კუთხით საქართველოს მოსახლეობა, ვიტყოდი, ბევრად უფრო მომზადებული არის და ნაკლებად მიამიტი, ვიდრე ბევრი დასავლეთი ქვეყნების მოსახლეობა. ამიტომ მე ვარ ამ შემთხვევაშიც ოპტიმისტი. ვთვლი, რომ უნდა ვიყოთ ფრთხილად და არაფერი გავუშვათ და ყველაფერზე ვისაუბროთ და ეს არის თქვენი ალბათ პირველი დანიშნულება, რომ ამხილოთ ეს საკითხები, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამითი უნდა დავითგრგუნოთ და ვიფიქროთ, რომ რაღაცა ისეთი მოხდება, რომელსაც ვერ დავძლევთ. Dava konkretep kitkhvas kalbatono prezidento mek kitkhet aris tu ara rusetis interesi kartuli otsnebis meotkhe vadit khelisuflebashi darchena da bizina ivanishvilis khelisuflebashi darchena imetom rom dinamika romosats uqurebt es aris komfortis zona mistvis tken saubrot aseve shegakhsenebt koalitsiuri mtavrobis mishnelobase uqobit khalks ra mishnelovani ari koalitsiuri mtavroba დღეს რუსული ინტერესი რა არის? ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში დარჩენა თუ მრავალპარტიული პროდესალური კოალიციის მოსვლასაც? მე ამ კითხვაზე ამ კუთხით არ უპასუხებ, იმიტომ რომ ჩვენ კი არ უნდა ვფიქრობდეთ იმაზე, რა არის რუსეთის ინტერესი და არასოდეს არ გვეცოდინება ბოლომდე რა არის მისი ინტერესი. ჩვენ უნდა ვფიქრობდეთ იმაზე, რა არის საქართველოს ინტერესი. და მე მგონია, მჯერა ჩემი გამოცდილებიდან და სხვა ქვეყნების გამოცდილებიდან, რომ დღეს დადგა დრო, როცა საქართველოს ინტერესში არის კოალიციური მთავრობა, არის მრავალპარტიული წყობის შემოტანა, იმიტომ ჩვენ ვცხოვრობთ რეალურად ამდენი წელი, რაც დამოუკიდებლობა შემოვიდა და რაც დაარსდა აქ დამოუკიდებელი სახელმწიფო, ჩვენ ვცხოვრობთ ერთპარტიულ მეტნაკლებად სისტემაში.
ეს არის ის, რაც ალბათ უნდა დასრულდეს, თუ ჩვენ გვინდა რომ გადავიდეთ ნამდვილ ევროპულ სახელმწიფოს ფორმატში. Da, ეს არის საქართველოს ინტერესი და რუსეთის ინტერესი, რუსებმა იფიქრონ ამაზე, რა არის მათი ინტერესი. ქართული უცნობის და მათ თანხვედრას ვერ ხედავთ ქართულ ინტერესებს. თანხვედრას არის რაღაცა ნიშნები, მე სულ ყველგან, რაც არ უნდა ამათმა თქვან, რომ მე ვაბეზღებ საქართველოს და უცნობას და ასე შემდეგ, ყველგან ვიცავ ერთ პრინციპს და ყველგან ამას ვამბობ, რომ საქართველოში ვერ იქნება პრორუსული მთავრობა. Როგორც კი ეს გადააჭარბებს რაღაცა ნიშნებს, რომელიც არის შეიძლება სიფრთხილის ნაწილში, თუ ძალაუფლების შენარჩუნების ნაწილში, რაღაც ცნებები, რაც ალბათ არსებობს. როგორც კი ეს გავა ამის იქით და ჩდება ნიშნები პრორუსულობის, ის მთავრობა, ის ხელისუფლება, ის ძალა ვერასოდეს ვერ იქნება, ვერ არსებებს საქართველოში. იმიტომ არსებობს მოსახლეობა და არსებობს უწყვეტი ნება ქართული მოსახლეობის, რომ არასოდეს არ დაუბრუნდეს რუსეთის წიაღში. ორჯერ კითხეთ ბიძინა ივანიშვილს და ერთხელ არ მიმპასუხეთ ამ თემაზე. რომელზე? ბიძინა ივანიშვილს. რა? ბიძინა ივანიშვილის და რუსული ინტერესების თანხვედრაზე. უშენო იყო ჩემთან სტუმრად, თუ სხვა ივანიშვილი. არა, ბიძინა ივანიშვილის და რუსული ინტერესების თანხვედრაზე. არ ვიცი, რომ ვიცოდე. ანუ ვერ ხედავთ ამას. არა, ხედავ, კიდევ გითხრა ერთხელ გეტყვით, რომ ხედავ, რომ არის რაღაცა ნიშნები, რომელიც შეიძლება იყოს სიფრთხილე, შეიძლება იყოს პირადი მენტალობის თანხვედრები. შეიძლება ბევრი რამე იყოს, მაგრამ ეს ჩემი საკითხი არ არის. მე თუ დავინახე და მე ვარ ამ შემთხვევაში წარმომადგენელი და როგორც ჩვეულებრივი სხვა საქართველოს მოქალაქე. არ დაუშვებს საქართველოს მოქალაქე და საზოგადოება, არ დაუშვებს პრორუსულ მთავრობას, ძალაუფლებას, მართველ პარტიას, თუ ეს იქნება გამოკვეთილი პრორუსული. ამიტომ ვერავინ ვერ ბედავს, თუ კარგად შეამჩნიეთ ჩვენი ახალი პრემიერი, რომელიც გამორჩეული იყო იმითი, რომ არ ტოვებდა ერთ დასავლეთის წარმომადგენელებს ისეთი სიტყვებით ამკობდა მას. ჩავიდა სად? ჩავიდა ბრიუსელში. ვის ღებულობს პირველ რიგში ევროკავშირის ელჩებს? დავიწყდა რომ პეკინში იყო როგორც მისი ბოლო მოგზაურობა პარტიის. ეს არის ის ნიშნები, რომელიც საინტერესო არის, იმიტომ რეალურად ყველა გრძნობს მით უმეტეს არჩევნების პერიოდში, როცა მივდივართ იქითკენ, რომ არ გაპატიებს არავინ პრორუსულობა სამ ქვეყანაში. კოალიციური მთავრობაზე ხომ არ მიდგოდით უფრო მეც? მესმის ჩვენი კოლეგები ლექსერი, მაგრამ თემა ძალიან დავწარეთ და აქტუალური არის. თქვენ ბევრ საუბრობთ უცხოეთში ამ თემაზე, ამიტომ ახლა თქვენ მთელი საქართველო გიყურებთ, ძალიან მნიშვნელოვანია მაყურებლებს ავხსნათ კარგად მოქალაქეებს. რატომ ფიქრობთ, რომ კოალიციური მთავრობა ახლა არის? კოალიციური მთავრობა ჯერ ერთი პოლონეთის მაგალითი არსებობს და უნდა იყოს ძალიან ნათლად გაგებული, რომ კოალიციური მთავრობა, და ეს არის მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ ამ ქვეყანაში ჯერ არ გვინახავს, რომ კოალიციური მთავრობა არნიშნავს, რომ ის, ვინც იყო სათავეში, ის განადგურდება და მიდის საერთოდ თამაშიდან. კოალიციური მთავრობა შეიძლება ნიშნავდეს, რომ იგივე ქართული ოცნება შემოდის რაღაცა წილით ამ კოალიციურ მთავრობაში. გაერთიანება ამ კოალიციური მთავრობის დღეს ამ არჩევნების პირობებში ძალიან მარტივი არის, იმიტომ რომ საერთო ვიცით რა არის. საერთო და ვინმე მთქვას, რომ მე ეს არ მინდა. მაშინ ვნახოთ. აქ ვაცხადებ, რომ ვინმე მთქვას, რომ არ მინდა, რომ გაიხსნას მოლაპარაკებები ევროკავშირთან. მე მგონი, რომ ვერავინ ამას ვერ გაბედავს და ვინც ამაზე თანხდება, ყველასთვის ამათთვის ძალიან მარტივი არის, რომ შევიდეს კოალიციურ მთავრობაში, რომლის დანიშნულება იქნება ძალიან მკაფიო და მარტივი შეიძლება არა, მაგრამ მკაფიო, ანუ შეასრულოს ის, რაზედაც შეთანხმდებიან ეს პარტიები, რომ ეს უნდა გაკეთდეს მოკლე ვადაში კონკრეტული გადაწყვეტილებები. შეიძლება არ იყოს ეს 9-ე რეკომენდაცია. მე არა ვარ რაღაცა ორთოდოქსი იმისი, რომ ყველაფერი უნდა შევასრულოთ ის, რაც ქვეყნისთვის არის საჭირო. ანუ თქვენს ადგილსაც ხედავთ თქვენს როლს კოალიციურ მთავრობაში?
Mara mgonia ro auzilebeli iqos ro me sadme tavrobashi viqo. Me var ik sadats var, maqs zalian me mgoni mnishlovani roli, rats upro ambuben ro aranairi mnishloba ara aqs prezidents, upro tsundebi imashi rom albat aqs. Am periodshi mit umetes stabiluroba, tsteloba rom qela am zalebis shoris იყოს რაღაცა თანხვედრა მთავარ საკითხებზე და არა ყველაფერზე და არა რაღაცა ახალი მაგიდები და ახალი მოლაპარაკებები. საკმარისი არის, რომ ყველამ თავისი მოსაზრებები გააზიაროს და ვნახოთ სად არის ის საერთო წერტილები, რომელზედაც შეიძლება აშენდეს შემდეგი ჩვენი ეტაპი ევროპისკენ. Mulțumesc, მოგესალმებით, mulțumesc am შესაძლებლობისთვის, Nanuka Meshvelashvili, Evrenius Georgi. Ჩემი პირველი შეკითხვა ქაუტონო პრეზიდენტს შეეხება ოკუპაციას, მაშინ როდესაც საქართველომ უკვე მიიღო კანდიდატის სტატუსი. მაინტერესებს თქვენი ხედვა, რას ნიშნავს ეს მოცემულობა ოკუპირებული რეგიონებისთვის, იქ მცხოვრებთათვის და როგორ ფიქრობთ, უნდა შეიმუშაოს თუ არა სახელმწიფომ უკვე ახალი სტრატეგია ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებით? Didi khania rats unda sheimushavebina akhali strategia, tumtsa arsebobs politika, romelsats me sruliat romelsats viziareb, es nabijebi romelits moitsavs igive sa meditsino kutkhit dakhmarebas an ganatlebis kutkhit. Es aris is qvelaperi rats chven unda gavaketot იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ, გავაძლიეროთ ის ურთიერთობები, რაც დრო გადის უფრო და უფრო მცირდება და ეს რეალური პრობლემა არის მომავლისთვის. მაგრამ მე როგორც სტრატეგია ვხედავ მხოლოდ ერთ სტრატეგიას. თუ არა რუსეთთან და დათმობით, რაც არასოდეს არ გამართლებულა, არაერთხელ ჩვენ წარსულში იყო მცდელობები, რომ მოდი დაუთმო რაღაცა რუსეთს და სამაგიეროდ გადამიხდის იმითი, რომ ამ კუთხით იქნება შერბილებული რაღაცა პოზიციები. ეს არასოდეს არ მომხდარა და ეს კარგად ვიცით და ეს არის ჩვენი გამოცდილება ყველასი ერთად, რომ რუსეთთან ამ ტიპის კომპრომისები არაფერს არ გვაძლევს. სამაგიეროდ ერთი გზა არის, რომელზედაც ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ წინ და მოგყვებოდეს ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები, ეს არის ევროპული გზა. ძალიან ბევრი არის, რაც იქ მათთვის არის საინტერესო. ძალიან ბევრის გაკეთება შეგვიძლია ერთად და თუ ჩვენ გვინდა, რომ შემოვიერთოთ არა ტერიტორიები, არამედ შემოვირიგოთ მოსახლეობა და დავიწყოთ ახალი ცხოვრება ერთად, ეს ცხოვრება უნდა იყოს ევროპაში და ევროპის ყველა იმ სიკეთეებით, რაც უნდა გავუზიაროთ მათ. კი ბატონო, და რაც შეეხება შემდეგ შეკითხვას, უსაფრთხოებასა და საგარეო ურთიერთობებს ეხება ჩემი მომდევნო კითხვა. თქვენ როგორ აფასებთ კანდიდატის სტატუსის მიღება? Რა მოიტანა უსაფრთხოების თვალსაზრისით და ასევე, რა თქმა უნდა, საინტერესოა თქვენი შეფასება საგარეო პოლიტიკის კუთხით მას შემდეგ, რაც ქვეყანა მიიღო უკვე კანდიდატის სტატუსი? Რა შეიცვალა და ზოგადად როგორ უნდა წარმართოს ქვეყანამ საგარეო პოლიტიკის თანხვედრა ევროპასთან და ევროკავშირთან? Ჯერჯერობით არაფერი არ შეიცვალა, თუ არა ის, რომ ჩვენ უერთდებით ცოტა მეტ პროცენტით ევროკავშირის გადაწყვეტილებებს. მე მგონი, თუ არ ვცდები, ავედით 31%-დან 50%-ამდე. შეგვიძლია უფრო მეტიც. ჩვენ შევდივართ სივრცეში და ჯერ არა ვართ შესული, სადაც ჩვენი როლი იქ, ჩვენი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, ჩვენი როლი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და იქნება ძალიან მნიშვნელოვანი შავი ზღვის კუთხით, რომელიც დღეს ევროკავშირის და ნატოც ამზადებენ შავი ზღვის სტრატეგიას, იმიტომ რომ ყველა მიხვდა იმას, რომ ეს არის შემდეგი სივრცე, რომელზედაც უნდა გავრცელდეს მათი გავლენა, სადაც უნდა იყოს სტაბილურობა, სადაც უნდა იყოს მშვიდობა. რუსეთის განცხადებები, რომ სხვებს მიუნდათ და თვითონ მშვიდობა, ყველა მიცის, რომ ეს არის სრული ტყვილი. რეალურად ამ ორგანიზაციებს ევროკავშირი შეიქმნა მშვიდობისთვის და შეინარჩუნა, სხვათა შორის, მშვიდობა თავის სივრცეში იმის მერე, რაც შეიქმნა. არ ყოფილა ამისი არც ერთი გამონაკლისი.
რუსეთმა არასოდეს არ შეინარჩუნა მშვიდობა არც ერთი თავისი მეზობლის წინააღმდეგ. ამიტომ შავი ზღვის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი არის და შეიძლება ერთ-ერთი გეოპოლიტიკური მიზეზი რატომაც გვანიჭეს კანდიდატის სტატუსი და ეს არის ყო ერთადერთი არის ის რომ ჩვენ ვართ სანაპირო ქვეყანა შავი ზღვის და ძალიან საჭირო არ შეიძლება რომ არც ევროპამ და არც ნატომ დაუთმოს რუსეთს ის რაც არის რუსეთის მუდმივი მიზანი და იმედი რომ გახდება ექსკლუზიური ძალა ამ შავ ზღვაში ამაში სხვათაშორის თურქეთიც ძალიან ახლოს თანამშრომლობს დასავლეთის ქვეყნებთან როგორც ნატოს წევრი და საქართველოს აქვს ძალიან გარკვეული მნიშვნელობა და პოზიცია რომელიც უნდა დავიცვა და როლი სამომავლოდ მთელი ამ ახალ პროექტებში რომელიც ნიშნავს მეტი თანამშრომლობა ყველა იმ ქვეყნების რომლებიც შავი ზღვის ირგვლი მდებარეობენ და ევროკავშირის ფარგლებში მოგესალმებით, მე რა მეტრველი პალტრა ნიუსი. პირველი კითხვა არჩევნებს ეხება და თქვენს როლს ამ არჩევნთან დაკავშირებით, ამაზე ბევრი სპეკულაციები მოგვისმენია, როგორც ოპოზიციის მხრიდან, ისე ხელისუფლების მხრიდან, ხო? მათ შორის ექსპერტების მხრიდან ბევრი ფიქრობს, რომ თქვენ შეიძლება რაღაც ოპოზიციის საერთო კანდიდატი იყოთ მომავალი პრეზიდენტი, რომელსაც აირჩევს უკვე პარლამენტი და ხმოსნები გაწოდებული და ამ კუთხით გაერთიანდეს რაღაც ოპოზიცია თქვენს ირგვლივ, თუმცა ხელისუფლებას აქვს საერთოდ სხვა შიშე, მაგალითად ახლა თქვენ ვეტოსთან დაკავშირებით შალო პაპოშმა გაკეთა ასეთი კომენტარი. ეს არის იმ თავდასხმის ნაწილი, რომელიც ხორციელდება რა უბრალოდ CSKO-ს თავმჯდომარეზე, ან CSKO-ზე. ეს არის თავდასხმა საპარლამენტო არჩევნებზე. ეს არის ნიადაგის მომზადება იმისთვის, რომ ტრადიციულად ნაციონალურმა მოძრაობამ და მისმა კლონებმა არ აღიარონ არჩევნები. მარტივად რომ ვთქვათ, ოცნებას აქვს შეში, რომ თქვენ ოპოზიციასთან შეთანხმებით, უბრალოდ თუ ოპოზიციამ ვერ მოიგო ეს არჩევნები, თქვენ გამოხმართ და არჩევნების შედეგებს არ აღიარებთ და ეხლა საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან გაცხადება იმისი, რომ არჩევნები არის არალეგიტიმური, სულ სხვა რეზონანსი ექნება. ნუ ამაზე არის მთელი ყველა მათი კომენტარი ამისკენ მიგვანიშნებს. კითხვა ასეთი მარტივია, შეიძლება რამე მოხდეს ისეთი, რომ თქვენ მართლაც არ აღიაროთ საქართველოსში მომავალი არჩევნების შედეგი. რაღაცა ისეთი შორეული პროგნოზები არ გავაკეთოთ. დავიწყოთ თქვენი კითხვის პირველი ნაწილიდან. ოცნება ოცნებობს იმაზე, რომ მე გავხდე უცებ ნაციონალური მოძრაობის რაღაცა ლიდერი. ავიწყდებათ, რომ თვითონ არიან ნაციონალური მოძრაობის განშტოებები, ვინც დღეს ლაპარაკობს ოცნებაში და ეს არ ეხება 2012 წლის ოცნებას, ვინც დღეს ლაპარაკობს და ძალიან თავი მოყავს და მემაბრალებს, რომ არ ნაციონალური მოძრაობის რაღაცა ერთგვარი ლიდერი ან ვიქნები, ან ასე წარმოუდგენიათ, უნდათ რომ ხალხს დააჯერონ და თვითონ არიან, თვითონ იდგენ სად მაინტერესებს 2006-2007 წელში და მესად ვიდექი გაიხსენონ, მე ესენი არ მახსოვს არც ერთი. მართალი რომ ვთქვა, არც ქუჩაში, არც ბრძოლაში და არც იმ გამოსვლებში, რომელიც ესოდენ მნიშვნელოვანი იყო მაშინ. ასე რომ ეს არის რაღაცა ზღაპრები, რომლითაც ართობენ თავიანთ თამომრჩევლებს და უნდათ რომ გაიტანონ და გონიათ რომ თუ 1000 ჯერ იტყვი ან 2000 ჯერ დააჯერებინებ ამაში. რაც ეხება CSKO-ს თავმჯდომარეს და ვეტოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხალხმა კარგად გაიგოს. ჯერ ერთი მე ნათქვამი მაქვს და ამას გავაკეთებ, რომ ვეტოს დავადებ, თუმცა ვიცი რომ ყველაფერს დაძლევენ, დავადებ ყველა იმ კანონ პროექტს, რომელიც ეწინააღმდეგება იმ რეკომენდაციებს. ადრე იყო 12, დღეს არის 9, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ჩვენი ერთობლივი ყველასი მთელი ქვეყნის განცხადებული მიზანი არის სწორედ რომ მივაღწიოთ იმ მოლაპარაკებების გახსნას. მაგრამ რაც ეხება CSKO-ს თავმჯდომარეს, სწორედ პირიქით არის, რატომ ვთვლი, რომ სხვანაირად უნდა იყოს არჩეული და შერჩეული CSKO-ს თავმჯდომარე, იმიტომ რომ იმდენი გააკეთეს ამ თელ პერიოდში ხელისუფლებამ, რომ ყველა დააჯერეს, რომ ეს CSKO-ს თავმჯდომარე რომ არც უკეთესი არის და არც უარესი ვიდრე სხვა და მართლაც არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო, გამოჩნდა როგორც მიკერძოებული და ასეთი სურათი აქვს. ეს მათი შექმნილი არის და არავინ სხვისი. ასევე ახლანდელი ახალი ბრალდებები რაც ისმის, ეს არის ცოლზე არ შეიძლება რაღაცა ეჭვი იყოს. ანუ თუ რამე არის, ეს მე ხება თქვენ გადაცემას და ის. თუ რამე არის,
საჭირო არის პასუხი ამ იმებზე, რომ ვიცოდეთ და ყველა მიცოდეს, რომ არაფერი პრობლემა არ არის ამ კაპიტალის შექმნაში, როგორც ამბობენ. Da, mesame, vetoro davadebit, tkvit rom ak qolaze mnishlovani ar aris ro komisia ikneba chemtan tu ar ikneba chemtan, tumtsa es shedis Venetsiis komisiis rekomendatsiebshi. Ak mnishlovani aris rom archeuli iqos tu ara ori mesamedit, kemains rogorc iqo sakhalkho damtsvelis shemtkhovashi, im raudenobit romelits izleba imis gantsdas rom ragatsa ნაწილი კონსენსუსი მაინც არსებობს კანდიდატურის ირგვლივ. ეს ერთი. მეორეც ერთი, ის ოპოზიციონერი მოადგილე, რომელიც გაუქმებული არის ამ ახალ პროექტში. საჭირო არის, იმიტომ რომ ესეც ქმნის იმ განცდას მოსახლეობაში, რომ რაღაცა ყველა არის ჩართული ამ საქმეში და მეტი ნდობა ამდენად იქმნება პროცესის მიმართ. Da, tu კონსპირაციის თეორიებიც გავიგე, რომ თურმე ვიღაცას მოკლა უნდა და თავჯდომარესი და ამ შემთხვევაში ეს იმას ნიშნავდა, რომ ოპოზიცია ჩაიგდებდა ხელში არჩევნებს და მისი კონტროლს, თუ კონტროლი არ არის იქა, რას ჩაიგდებდა, მაგრამ ეს უკვე ისეთი დისკუსია არის და ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ ამ ჩვენ ვეტოს ახალ რედაქტირებაში, რომ ეს კონსპირაციის თეორიები ჩაქრეს, თუ რამე მოუვიდა და მე ვისურვებდი, რომ არაფერი მოუვიდეს ცესკოს თავჯდომარეს, ცხადია. ამ შემთხვევაში მეორე მოადგილე დაიკავებდა ამ ადგილს და ოპოზიციის მოადგილე დარჩებოდა თავის ოპოზიციის როლში, რომელიც არის მხოლოდ რომ საქმის კურსში იყოს და ნდობის მხრივ რაღაცა დაუმატოს იმ არსებულ პროცესს. ეს ყველაფერი რატომ არის საჭირო? Da, ეს არის სწორედ საწინააღმდეგო იმისი, რასაც ამტკიცებს მართველი ძალა თუ დღეს პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც ახალ როლში არის. Არა, პირიქით, როდის ხდება არჩევნების შედეგების მიმართ უნდობლობა? Როცა პროცესის მიმართ არის უნდობლობა, ან იმათ მიმართ, რომლებიც ატარებენ ამ პროცესს. ამიტომ ყველას ინტერესი არის დღეს, მე ვთვლი, რომ რაც შეიძლება მაღალი ნდობა იყოს ცესკოს თავმჯდომარეს მიმართ, მისი მოადგილეების მიმართ, არ იყოს ერთ ადამიანზე დამოკიდებული, რომელსაც აქვს სურათი, სწორი თუ არასწორი, რომ მიკერძოებული არის და არის სასურველი კანდიდატი მართველი პარტიის. ეს ყველაფერი იმისთვის, რომ არ დარჩეს რამე ეჭვი და რამე უნდობლობა, რომელიც მერე შექმნის სწორედ არჩევნების შედეგების მიმართ უნდობლობას. Და მე ვთვლი, და ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ძალიან ცუდი რამე იქნება საქართველოში, თუ არჩევნების შედეგების მიმართ შეიქმნება რამე ფორმის უნდობლობა. ეს არის პირველი ნაბიჯი დესტაბილიზაციისკენ. Და ამ ქვეყანას თუ რამე არ ჭირდება, ეს არის რამე საფრთხე, რამე დესტაბილიზაცია. ამიტომ ჩვენ ყველას, და მე ამაში გულისხმობ მართველი პარტიაც და ყველა პარტიები, ყველას ინტერესი ან არის, ან უნდა იყოს, რომ ჩატარდეს მაქსიმალურად გამჭვირვალედ ეს არჩევნები, მაქსიმალურად ნდობით იყოს აღჭურვილი, რაც არ უნდა იყოს შედეგი. აქ არავინ არ ამბობს, რომ ის შედეგი უნდა, მე რაც ვთქვი კოალიციურ მთავრობაზე, ეს არის ჩემი სურვილი იმისთვის, რომ ქვეყანა გადავიდეს ახალ საფეხურზე, მაგრამ რაც არ უნდა იყოს არჩევნების შედეგები, უნდა არსებობდეს ნდობა ამ არჩევნების შედეგების მიმართ. Და ყველაფერს, რასაც ვაკეთებ წინსწრებით, სწორედ იმისთვის არის, რომ ეს ნდობა შეიქმნას და არა რომ გავშევიქმნა რაღაცა წინაპირობები იმისთვის, რომ რაღაცა ავტეხო, არ ვიცი რა. თუ გასაგებია. ბატონო, მეორე შეკითხვა ხდება ამ საგარეო კურსთან დაკავშირებით და საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, თვითონ ამაზეც არის ყველაზე დიდი დიასპორა სხვადასხვა ბუნა, ეს თემა იწვევს ამ პოლიტიკის ფონზე, რა პოლიტიკა უნდა გქონდეს საქართველოს ხელისუფლებას, ხო? ის პოლიტიკა, რაც დღეს აქვს საქართველოს ხელისუფლებას, ოპოზიციის დიდ ნაწილში იწვევს უკმაყოფილებას, ისინი ამბობენ, რომ ეს არის პრორუსული პოლიტიკა, ზოგიერთად რუსებს. თუმცა ნაცები აღარ ამბობენ რაღაცა ბოლოდრო, აღარ ამბობენ. შეიძლება, ზოგიერთად რუსებს
ეცებს ეძახის მათ, ხო? ცოტა გადაჭარბებული. კი ბატონო, და ნუ ასევე არის ნუ მეორე ხარე ქართული ოცება მისი მომხრეები, რომლებიც ამბობენ, რომ სწორი არის უფრო ეს არგახიზიანების პოლიტიკა, რასაც ისინი ატარებენ. ობიექტურები რო ვიყოთ, გაგახსენებთ თქვენს 2017 წლის განცხადებას, როცა აქ ნატოს წვნები იყო, თუ გახსოვთ, მაშინ როცა ტანკები ჩამოატარეს ფოთიდან აქ საცნობ ბაზამზე, თქვენ მაშინ პოსტი დაწერეთ, უკმაყოფილო, რომ რა საჭიროა რუსეთის ესე გაღიზიანება აი ამ ტანკებით და ასე შემდეგ. ხოლმე შესაბამისად, ეხლა ოცნების მომხრე იტყვის, რომ თუ მაშინ თქვენს ასე ფიქრობდით, ეხლა მით უმეტეს ომის დროს რასაჭირო იყო არის ზედმეტად რუსეთს გაღიზიანება და აი ოცნების პოლიტიკა იტყვიან, რომ კარგია და სწორია. ამიტომ მაინტერესებს თქვენ რეალურად დღეს როგორ უყურებთ ამ ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებებს? ამ ისინი ატარებენ პრორუსულ პოლიტიკას თუ როგორ თავად ამბობენ ვატარებთ? ამაზე მე მგონი უკვე უპასუხე, მაგრამ საერთოდ ეს დაპირისპირება იმისი, რომ ან კონფრონტაციის პოლიტიკა გინდა, ან დასრული დათმობის, სწორედ არ უნდა იყოს. მთავარი პასუხისგებლობა, როცა მართავ ამ საგარეო პოლიტიკას ძალიან რთულ ქვეყანაში, რთულ პირობებში, რთულ გარემოში, არის ის, რომ გაატარო შენი პოლიტიკა და ჩვენი პოლიტიკა არის, რომ ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად შევიდეთ იმ სივრცეში, რომ სადაც მეტი უსაფრთხოება არის, მეტი დაცულობა და მეტი განვითარება, და ეს ისე გავაკეთოთ, რომ არ გამოვიწვიოთ ზედმეტი რეაქცია რუსეთის. თუმცა ვერავინ წინასწარ ვერ იტყვის რა და რა მომენტში შეიძლება რუსეთს კონდეს რაღაცა არარეაქცია, არამედ თავისი აქცია. იმიტომ მაგალითად უკრაინის შემთხვევაში მისი აქცია იყო და აგრესია და არა რეაქცია რაღაცა ქმედებებზე. ამიტომ ძალიან თავის შეკავება და პრინციპებზე უარის თქმა, იმიტომ რომ ჩვენ ამითი ვასიამოვნებთ რუსეთს, არასწორი მგონია. რომ რაღაცა კონფრონტაციისგან თავი შევიკავოთ, შემიძლია გავიგო. მაგრამ ეს ბალანსი და ეს რაღაცა ოქროს ხაზი არის ყველაზე რთული და ყველაზე საჭირო ამ ქვეყნისთვის ამ მომენტში. მაგალითად, მე დათმობათ მიმაჩნია ეს რაღაცა გახშირება ფრენების მოსკოვიდან აქა ენ რაოდენობით, რომელსაც არ ვაკონტროლებთ. ასევე რუსების შემოსვლა, რომელსაც არ ვაკონტროლებთ. მაგალითი რო ავიღო სწორედ ამ რუსების შემოსვლაზე. ძალიან მარტივი იყო, როგორც კი დაიწყო ეს დიდი ტალღა, რომ ჩვენ გვეთქვა, რომ კი მოვიდნენ, შემოვიდნენ, მაგრამ ჩვენ შევცვლით ვიზის ხანგრძლივობას, გადავიდეთ სამ თვეზე და კონდეს მეტი მართვა იმისთვის, რომ არ შეიქმნას რაღაც ინციდენტები, ამან არ გამოიწვიოს რაღაცა სხვა რეაქციები. ეს არ მოხდა. დღეს რო ეს გააკეთო 2 წლის თავზე, უკვე შეიძლება იყოს ახქმული როგორც კონფრონტაციული ნაბიჯი, რომ როგორ ის რაც არის უკვე მიღებული, რომ მე შემოვდივარ, გავდივარ როგორც მინდა და ძალიან ცოტა შეზღუდვებით, დღეს უკვე შენ რაღაცა ჩემს მიმართ იღებ აგრესიულ ნაბიჯს, რომ შენ მიწყვეთ ამ საშუალებას. იგივე არის ფრენებზე. ფრენები შეიძლება ნებადართო ერთი ან ორისთვის, თუ გადაწყვეტე და თუ ეს ერთობლივად არის გადაწყვეტილი, მაგრამ მასიურად რო უშვებ და რეალურად ჩვენ ძალიან ცოტა კონტროლი გვაქვს ამაზე, ამას თუ რომელიმე დღეს ისე გახდება, შეიცვლება სიტუაცია, რომ ჩვენ იძულებული გავხდებით, რომ ვთქვათ, რომ ეს ზედმეტი არის, ის უკვე გამოჩნდება როგორც კონფრონტაციული. ამიტომ წინ წრებით საჭირო არის, რომ ჩვენ ვიცოდეთ რა არის ჩვენთვის მისაღები, რა არ არის მისაღები და ამ პრინციპების შორის მოქმედებდეთ, რომ არ გაუხსნათ, არ დავთმოთ რაღაცები, რომელიც მერე აღმოჩნდება, რომ ძალიან სახიფათო შეიძლება აღმოჩნდეს. კაპიტანო პრეზიდენტო, რადიო თავისუფლება, ლუკა პერტაია. წინა კვირას ჩატამ ჰაუსში გაკვრით ახსენეთ საქართველოს ახალი სტრატეგიული პარტნიორობის განცხადება ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან. კი ბრძანეთ, მე ნუ მკითხოთ, რას ნიშნავსო, მაგრამ მაინც უნდა მკითხოთ ამის შესახებ. ამ სტრატეგიულ პარტნიორობამდე იყო ინვესტიციები შუა დერეფნის ფარგლებში და სულ ცოტა ხნის წინ ორმხრივი უვიზო რეჟიმი. იმის გათვალისწინებით, რასაც რა პოზიციებით მოვისმინეთ ბოლო 2 წლის განმავლობაში ქართული ოცნების ხელისუფლებიდან უკრაინისა და რუსეთის მიმართ და ამ სტრატეგიული პარტნიორობის გათვალისწინებით. ასევე იმის გათვალისწინებით, რომ ახალმა პრემიერ-მინისტრმა სულ რამდენიმე დღის წინ
ერთ სიბრტყეში განიხილა სტრატეგიული პარტნიორობის თანამშრომლობები შეერთებულ შტატებთან და ჩინეთთან. ერთი სიტყვით რომ გთხოვოთ და ახასიათოთ ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკური კურსი, როგორ დაახასიათებდით? მულტივექტორული, თუ მაინც პროდასავლური, ან იქნებ პროგრესული ან რაიმე სხვა? მესამეჯერ ამაზე პასუხობთ. მე მგონი რომ არის ცუდად გაგებული ჩვენი ისტორიული გაკვეთილები, რომ წინა საუკუნეებში იყო პერიოდები, როცა საქართველო თავის დამოუკიდებლობისთვის სხვადასხვა იმპერიათა შორის რაღაც ბალანსს აწარმოებდა. ეს სულ სხვა დრო იყო და სულ სხვა გარემო. დღეს ჩვენ უნდა ამოვირჩიოთ ჩვენი პარტნიორები და არ უნდა იყოს რაღაცა ლავირება. შეიძლება ძალიან ნორმალური ეკონომიკური ურთიერთობები ქონდეს ჩინეთთან, მაგრამ მე სტრატეგიულ პარტნიორობის დოკუმენტზე მაქვს ბევრი კითხვები. ჯერ ერთი, ეს დოკუმენტი არ იქნა შემუშავებული არც პრემიერის ადმინისტრაციაში, როგორც ვიცი, არც პარლამენტში, არც განხილული პარლამენტში, რომელიც მე მეუბნებიან იმას, რომ თქვენ როგორ ბედავთო წარმომადგენლობის როლის აღებასო საგარეო პოლიტიკაში, როცა პარლამენტი არის მთავარი ახალი პოლიტიკის წარმოებელი, ხო? კონსტიტუციაში ასე წერია. მასშტაბ შემუშავდა, როგორ ინფორმაცია გაქვთ ეს დოკუმენტი? სად არ ვიცი, ალბათ ჩინეთში. წარმოადგენს დოკუმენტი, სადაც საკმაოდ ჩემთვის გაუგებარი აბზაცი არის, ორი მაინც, ერთი რომელიც ეხება ჩვენ სუვერენობას და სადაც ერთი ზოგადი წინადადება არის, რომ ყველა ქვეყნების ტერიტორიული სუვერენობა და რაღაც არის აღიარებული და მეორე გარკვეულად ძალიან მკაფიოდ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ერთიანი ჩინეთი, მაგრამ არაფერი არ არის ნათქვამი ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ანუ დისბალანსი აქ ძალიან ნათლად ჩანს და მეორე არის ჩვენი შეფასება ჩინეთის მართლობის იმ დროს, როცა ჩვენი მოდელი მართლობის მიდის დემოკრატიულ რეფორმებისკენ და არაერთპარტიულობის მოდელის შეფასება და დაფასება. ამიტომ ეს ძალიან ბევრი კითხვები ისმება ამ დოკუმენტის მიმართ. რაც კიდევ ერთხელ არ გამორიცხავს, რომ კონდეს და ყველა პრაქტიკულად ახლა დღეს მსოფლიოში ყველა სახელმწიფოს ას ნაკლებად ჩინეთთან ურთიერთობები, ეს არის უზარმაზარი სახელმწიფო, გასაგები არის, რომ ჩვენს იმ ადგილას, სადაც ვართ, გარკვეული ურთიერთობები უნდა ჩამოვაყალიბოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს კიდევ ერთხელ გაურკვევლობის გაჩენას ჩვენ პარტნიორებს, მთავარ პარტნიორების თვის. ესეც ბალანსი არის და ამიტომ ცოტა გამოცდილებაც საჭირო არის საგარეო პოლიტიკაში. მიზანმიმართული არ გქონიათ ეს კურსი? არ ვიცი, მე ახლა სხვის ტვინში ვერ ჩავშდები. მე შემიძლია ვიმჯელო იმაზე, რასაც ვხედავთ და რაც ჩანს და ვთქვა, სად არის რაღაცა გადახვევა ზედმეტი და სად უნდა გამოსწორდეს. მეორე კითხვასაც საგარეო პოლიტიკიდან დაგისვამთ. საფრანგეთი, რომელთანაც თქვენ ძალიან ბევრი რამ გაკავშირებთ, ბოლო პერიოდში ის უფრო და უფრო კაცრ ტონს არჩევს რუსეთის ფედერაციასთან სასაუბროთ და მასზე სალაპარაკოთ. სულ ცოტა ხნის წინ პრეზიდენტმა მაკრონმა არ გამორიცხა ჯარისკაცების გაგზავნა უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ და შემდეგ მოგვიანებით დააზუსტა, რომ ეს სიტყვები კარგად იყო აწონდაწონილი. საფრანგეთი ამავე დროს ჩვენს რეგიონშიც აქტიურდება, სომხეთის რესპუბლიკას იგი ეხმარება შეიარაღებაში, თავდაცვიანობის გაძლიერებაში და ეს ხდება იმ პირობებში, როდესაც სომხეთი თავის მხრივ სულ უფრო და უფრო მეტ საუბრობს საგარეო პოლიტიკური კურსის დივერსიფიკაციაზე. იგი ითვლებოდა მეტიც, განაცხადა ევროკავშირში გაწევრების სურვილი გამოთქვა პირველად პრემიერ-მინისტრ ფაშინიანმა და ყინავს კოლექტიური საფრთხეების ხელშეკრულების ორგანიზაციაში წევრობას. თქვენ როგორ ხედავთ ამ ახალ გეოპოლიტიკურ რეალობას და ხედავთ თუ არა საფრანგეთის როგორც ცალკე სუბიექტის, არამხოლოდ როგორც ევროკავშირის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყნის მხრიდან ნიშნებს, რომ უფრო სერიოზულად განიხილავს რუსეთის შეკავებას და საქართველოს როგორც საფრანგეთის პოტენციური ინტერესების მქონე რეგიონის ერთ-ერთმა ნაწილმა თავდაცვის სფეროში თუ შეიძლება რაიმე იხეიროს აი ამ გაზრდილი ინტერესით? სიტყვა არ მომწონს. ისარგებლოს. ისარგებლოს. რამოდენიმე აქაც რამოდენიმე კითხვა არის. ჯერ ერთი
Macronis განცხადება ეხებოდა იმას, რომ არაფერი არ უნდა იყოს გამორიცხული თუნდაც. Da, ara ragatsa gegma tsardgenili da me mgoni rom saprangetis dghevandeli pozitsia rusetis mimart da sakmaot zalyan chamoqalibebuli da zalyan katsri ertgvari misi kompleksebidan gamomdinareobs imiton qolam vitsi da saprangeti tsnobili iqo imiti rom khonda rusetis mimart ragatsa maluli siqvaruli da დიდხანს გაგრძელდა, იყო მთელი პერიოდი, როცა მთელი საფრანგეთის საგარეო პოლიტიკა და არამხოლოდ საფრანგეთის, გერმანიის იგივე იყო, დაყრდნობილი იყო იმაზე, რომ ჩვენ დავარწმუნებთ რუსეთს ეკონომიკური თანამშრომლობით და საერთოდ მეგობრული ურთიერთობებით დავარწმუნებთ იმაში, რომ შეიცვალოს და თვითონაც გარდაიქმნას. ეს გარდაქმნის ილუზია დიდხანს გაგრძელდა. Და შეიძლება ითქვას, რომ დღეს როგორც ხშირად სიყვარულში ილუზიები როცა გაგიქრება, უფრო მკაცრად უყურებ იმ რეალობას, რაც არსებობს და ცხადი არის, რომ უკრაინის ომმა პირდაპირ დაანახა რა არის რუსეთის რეალობა და ძალიან ბევრ ძალიან კარგად ჩანს ეს საფრანგეთში, გერმანიაში, მაგრამ ეს ვრცელდება მთელ ევროპაზე, რომ ყველას თვალი გაახილა იმის შესახებ, თუ რა არის ნამდვილი არსი რუსეთის, მისი იმპერიალისტური ამბიციები, რომ ეს არის განუყოფელი რუსეთის საგარეო პოლიტიკიდან, ეს არ არის რომელიმე მთავრობის და რომელიმე პერიოდის განსაზღვრელი, მაგრამ ეს არის ნამდვილად მისი შინაარსი. Მე არ ამგონია, რომ საფრანგეთს შეიძლება ქონდეს რაღაცა თავისი პოზიციები სომხეთთან, ეს გასაგები არის, იმიტომ რომ სომხური წარმოშობის მოქალაქეები ძალიან დიდ როლს თამაშობენ საფრანგეთში და მათი არჩევნებში როლი დიდი არის. ეს განაპირობებს მათ პოზიციას სომხეთის მიმართ, რაც დღეს უფრო ადვილი არის, როცა სომხეთი სწორედ ბრუნდება ევროკავშირისკენ. მაგრამ არ ამგონია მე, რომ საფრანგეთს ჰქონდეს სურვილი, რომ ცალკე რამე როლი ითამაშოს, იმიტომ რომ საფრანგეთმა კარგად იცის, რომ მისი როლი უფრო დიდი იქნება, რამდენაც იქნება ევროპის ნაწილი და შეიძლება ევროპის ერთ-ერთი მთავარი ლიდერი და არა ცალკე. ამიტომ ეს ცდუნება ჩემი აზრით არ არსებობს. დღევანდელ დღეს მთავარი სიახლე არის ის, რომ ევროპამ გამოიღვიძა და ევროპამ მიიღო ნაწილობრივად ის, რაც იყო საფრანგეთის საგარეო პოლიტიკის მცდელობები, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ მეტი მთელი წლების მანძილზე და ამას უპირისპირდებოდა ნაწილი ევროკავშირის, რომელიც ეუბნებოდა, რომ ჩვენ რატო გავაკეთოთ მეტი, როცა არსებობს ნატო და ამერიკა და არ შევქმნათ რაღაცა კონკურენციის ვარიანტი, რომელიც ამერიკას დაგვაშორებს, იმიტომ რომ იგრძნობს, რომ რაღაცა აქ სხვა რამე იქნება, დამოუკიდებლობის, ევროპის დამოუკიდებლობის რაღაცა ცდუნება. დღეს ეს სრულიად შეცვლილი არის, ყველას ეშინია რა მოხდება ამერიკის არჩევნებში, ყველა მხვდება, რომ უკრაინის გამო და იმის გამო, რომ რუსეთი რეალურად ემუქრება არამხოლოდ უკრაინას და არამხოლოდ სამეზობლო ქვეყნებს, არამედ ზოგადად ევროპის უსაფრთხოებას და ამდენად, როგორც ყოველთვის კრიზისების დროს, ევროკავშირი მოდის აზრზე და გონებაზე და უკვე იწყება სერიოზული მუშაობა იმისთვის, რომ გააძლიერონ თავიანთი უსაფრთხოების და თავდაცვის პოლიტიკა. გადავიდეთ ხებზე, თორე მე მგონი. ირაკლი მეტრეველი, სააგენტო ფრანს პრესი. ბოდიში, რომ საფრანგეთზე თქვენამდე ვისაუბრებთ. საფრანგეთზე მე არც არ კითხავ. Ну, მოგეხსენება თან ბოლო პერიოდში როგორი სირთულეები შეიქმნა უკრაინის იარაღით, უკრაინის იარაღის მიწოდების მხრივ და ეს უკვე აისახება ბრძოლის ხელზე. ხომ არ თვლით თქვენ, რომ აი საქართველოსთვისაც იზრდება ამრიგად საფრთხეები და შეიძლება არა მარტო საქართველოსთვის, ბალტიის ქვეყნებისთვის, პოლონეთისთვის?
Ar vici, ăla, ești kideva aris imisi, ro chavjdet Putinis tavshi da vițodet mas ra amozdravebs da rogo amozdravebs. Me roce amas mekitxebian uchoetshi, me veubnebi rom chven uke gavlili gvaqs is saptxebi razedat laparakot ak aris uke chven territoriaze da tken mikhedet tken tavs, imito ro es saptxebi da svatashoris me mgoni Estonetis premieri iqo tu romelime Baltiis kveqnis premieri, romnac upasuha ikve, rom dane betstavi imas. Rato sul laparakobt imaze, chvenze, an polonetze, an sakartveloze, realurat. Tu saptxe arsebobs, arsebobs qvelastvis. Da es aghar aris lokalizebuli da geografiulat im kveqnebistvis, romlebits akhlos arian rusetstan da me martla mgonia rom ეს არის დღევანდელი რეალობა, რომ თუ საფრთხე თუ არ დამარცხდა რუსეთი, ანუ თუ არ დაუბრუნდა თავის საზრებს, აქ ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ რაღაცა უნდა განადგურდეს რუსეთი ან სხვა, უნდა დაუბრუნდეს თავის საზრებს და საერთაშორისო აღიარებულ საზრებს, იქაც და აქაც. თქვენ ვზანებთ, რომ ეს არ არის რეგიონალური კონფლიქტი, ეს არის გლობალური კონფლიქტი და გლობალური უსაფრთხოების საკითხი. ხო. Usaptxoebis globaluri saketxi aris, rogorc vkhedavt shavzghvashi, es ekheba qvelas. Aman sheileba kheli sheushalos zalyan dit proektebs samomavlot Shvaziastan im urtiertobebs, rats aris ert-erti mizani Evrokavshiris da ase shemdeg, as ro dghevandel dghes veraven vegar itqvis, rom ragatsa aris lokaluri da sheileba lokalurat iqos gadatqvetili da es gaiges evropelebma. Rom imisi imedi ro kondes, rom es sheileba mkholot Ucrainis parglebshi darches da mat araperi ar mouvides, mashin ar daiqebden imis imaze gadasulas rom tavianti energetika asruliat gadanatsles. Ძალიან რთული იყო და მოსახლეობისთვისაც საკმაოდ რთულად აისახა, მაგრამ შეძლეს ესა. Ამიტომ ძალიან ბევრი კუთხით რუსეთი რეალურად პოლიტიკურად დამარცხებული არის სამხედრო კუთხით, რაც თქვენ ახსენეთ, ანუ იარაღის პრობლემა არსებობს, მაგრამ ჯერ კიდევ არის ძალიან დიდი სურვილი ევროკავშირის ქვეყნებში, რომ ეს მაინც დაძლიონ და მე მგონი მაინც იმედი არის, რომ ამერიკა გონზემოვა, თუმცა დრო იკარგება. აი როგორ ფიქრობთ, ახალი რუსული პოლიტიკის ფორმულირების პროცესი მიმდინარეობს, ხადია, ხა ეს, მაგრამ რამდენად რადიკალური, აი რამდენად მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა დასავლეთის რუსულ პოლიტიკაში ამ მხრივ და ვართ ჩვენ იმ მივიდა იმ წერტილამდე ეს პროცესი, როდესაც შეიძლება ითქვას, რომ ახლა უკვე არსებობს ახალი რუსული პოლიტიკა ევროპაშიც და ოკეანის გაღმაც. Ar fi ცრამდენად ახალი რუსული პოლიტიკა? Არა, თქვენ ამბობთ, რომ აი ეს ფრანგული, გერმანული ეს მათი ახალი პოლიტიკა კი არ არის, ეს არის მათი ცვლილება არის ევროკავშირის მხრიდან და არა რუსეთის მხრიდან. ხო, აი პოლიტიკის ცვლილება მოხდა? თუ ჯერ კიდევ ეს ყველაფერი დღის პროცესში. Მოხდა იმ დოზით და იმ დონეზე, რაც რამოდიმე წლის წინათ წარმოუდგენელი იქნებოდა. დღეს არის რაღაცა პრორუსული, იმიტომ როგორც სხვაგან მოქმედებს რუსული პროპაგანდა, მაგრამ ამაზე არის ძალიან პირდაპირი რეაქციები. მაგალითად საფრანგეთში პირდაპირ თქვეს, რომ რუსეთის პროპაგანდის შედეგი იყო, როცა ეცადეს, რომ მუსულმანები და ესენი დაეწინამდეგებინათ ერთმანეთს საფრანგეთში რაღაცა წარწერებით და იმებით. იქ გამოიკვლიეს და თქვეს, რომ კვალი პირდაპირ მიდის რუსულ პროპაგანდის იმებთან. ეს უკვე ითარგმნება რაღაც კონკრეტულ ქმედებებში, როგორც მაგალითად სამხედრო წარმოების ზრდა. Კი, როგორ არა. Და რამოდენიმე უკვე მთელი რაც იყო ამერიკელების მოთხოვნა, რომ 2%-ამდე გაზარდეთ თქვენი სამხედრო ხარჯები და ისა უკვე პრაქტიკულად ყველასთან თუ არა დიდწილად ევროპის ქვეყნებში უკვე ეს გადაწყვეტილება მიღებული არის და კიდევაც განხორციელებული ნაწილ ქვეყნებში. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ეს უკვე არსებობდა, პოლონეთი ამისი დიდი მაგალითი არის. მადლობა. მოგესალმებით ქალბატონო პრეზიდენტო, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. Tamar Lepsverdze, საინფორმაციო სააგენტო AIPRESI. ჩემმა კოლეგებმა ძალიან ბევრი ისაუბრეს პოლიტიკაზე, ამიტომ პირველ კითხვას მე თქვენ
განცხადებაზე დაგისვათ, რომელიც საპატრიარქოსთან დაკავშირებით გააკეთეთ, რამაც ძალიან სხვადასხვა გვაროვანი რეაქციები და ინტერპრეტაციები მიეცა ამ ყველაფერს. თქვენ განაცხადეთ, რომ იმედი გაქვთ, რომ საქართველოს ეკლესია შეძლებს აირჩიოს პროქართული, პროევროპული და არაპრორუსი პატრიარქი, ასეთი ეჭვი გამოთქვით, რომ არის ასეთი ტენდენცია. Ეს თქვენ გამოთქვით, მე თავს ვერ დავდებ ამაზე. თქვენს ნათქვამს ვციტირებ, იმიტომ რომ მე არ მისაუბრია ამ თემაზე და ამის ერთ-ერთ მიზეზად თქვენ დაასახელეთ პატრიარქის სისუსტე. მე მაინტერესებს თქვენ რა მოგცათ ამ განცხადების გაკეთების საფუძველი, რა ფაქტები გაქვთ ამასთან დაკავშირებით და თქვენ პირადათაც იცნობთ პატრიარქს, როგორც ვთქვი, შეხვედი იცით მისი პიროვნების შესახებ, მისი როლის შესახებ, თუნდაც 1999 წლის ხარ. მე მეკითხებით თუ? არა, თქვენ გეკითხებით, თქვენ გეკითხებით. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რომ იცნობთ პირადად, იცით ეს ყველაფერი, მაინც რამ ხდება ესეთი ქართულ ეკლესიაში, რამაც თქვენ მოგცათ აი ესეთი მნიშვნელოვანი განცხადების გაკეთება. არა, მე არაფერი არ მითქვამს იმის შესახებ, თუ რა ხდება ქართულ ეკლესიაში. ეს არის იგივე, რაც ადრე ვამბობდი, რომ არის სურვილი ზოგიერთი წრეებიდან, რომ მე მომნათლონ როგორც ნაციონალ მოძრაობის ლიდერი, მომნათლონ რაღაც არ ვიცი ათეისტად თუ ისა, ის ადამიანები სწორედ რომლებიც დადიან პატრიარქთან სურათებისთვის, რომლებიც დადიან ზიარებაზე სურათებისთვის და ხმარობენ ამ ყველაფერს რაღაცა დღევანდელ დღეს პიარისთვის, რაც ადრე არ იყო მათ წამში და ქცევაში. მე არ შევცვლილვარ, მე სულ ჯეროდა და მჯერა დღესეც და მე ეს ვთქვი იმ კითხვაზე პასუხით, რომ არის თუ არა ქართული ეკლესია პრორუსული. და პასუხი იყო, რომ მე მჯერა და ვიმედოვნებ, რომ იქნება როგორც იყო ქართული ეკლესია პროდასავლური, პროევროპული, იმიტომ რომ ქართული ეკლესია მუდმივად შეინარჩუნა კი არა დროში დაასწრო სახელმწიფოს დამოუკიდებლობის მშენებლობაში ყველა ეტაპზე ჩვენი ისტორიის. ეს მე არ მესწავლება და მე არაფერი არ მაქვს ასახსნელი. მაგრამ უნდა დასრულდეს ეს რაღაცა ინტერპრეტაციები, როცა უტრიალებენ ხალხს რაღაცა თავიანთ ვითომს შეურაცხყოფას, როგორ შეიძლება რომ ასეთი რამე თქვა, არაფერი არ მითქვამს. მაგრამ მე არ შემიძლია რომ გავჩუმდე იმაზე, რომ არის მცდელობა დისკრედიტაციის მუდმივი ყველა კუთხით, პოლიტიკური იქნება, ანუ რაც შეიძლება რომ მონახული იყოს იმისთვის, რომ დისკრედიტაცია მოხდეს. და ამავე დროს სულ მიდის ლაპარაკი, რომ პრეზიდენტი არაფერი არ არის, არ აქვს არანაირი როლი, არაფერს არ ამბობს პარლამენტში გამოსვლის დროს, არაფერი ახალი არ უთქვამს. თუ ასე არის, რა საჭირო არის ასეთი დისკრედიტაცია მუდმივად, სადაც ყოველდღიურად ჩემი სახელი ისმის სხვადასხვა ბრალდებებით და მე ვარ ის, რაც ვიყავი და რაც ვიქნები მუდამ. არაფერი არ შეცვლილა. ძალიან დიდი მადლობა პასუხისთვის. მეორე კითხვასაც დავსვავ, თქვენ არაერთხელ გაუსვით ხაზი დღევანდელ შეხვედრაში თქვენს როლს, ახსენეთ ასევე დისკრედიტაცია, გულისხმობთ თქვენ და თქვენსა და ხელისუფლებას შორის არსებული პრობლემებს, რაც უკავშირდებოდა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღების წინ არსებულ სიტუაციას, თქვენს მოგზაურობას ევროპაში. და ამასთან დაკავშირებით მე ყველაზე მეტად დამახსოვრდა თქვენი ორი განცხადება, ეს იყო 26 მაისს გაკეთებული განცხადება დიპლომატიური კორპუსის წინაშე, რომ ხელისუფლება ცვლიდა საგარეო კურსს, ანუ არა მოიხო, ასევე ბოდიში მოუხადეთ ამის გამო თქვენ ანწუხელიძის ოჯახს, რომ ეს მოუხადე კონკრეტულ საკითხზე, რომელიც იყო ფრენების რუსეთის გადაწყვეტილებით იმ დროს და იმ დღეს გახსნაზე, რომელიც არის ძალიან ცუდი დახვედრა და ძალიან კარგად მიიღო სპეციალისტების თქვენი აქცენტები, მე ძალიან კარგად მახსოვს ეს სიტყვა. მე კიდე უფრო კარგად. კივნეული, ანუ ძალიან ისეთი მოსასმენი იყო, ძიმე მოსასმენი იყო და მეორე იყო ასევე თქვენი წერილი. ძიმე ქმედებები იყო, თორე მოსასმენი არის მხოლოდ ფაქტების აღნიშვნა. Да, ასევე იყო თქვენი წერილი ევროპალიას საქართველოს, როდესაც მიწერეთ ბელგიის მე როდესაც მიგიწვიეს და ვერ წახვედით იმ პერიოდში, როდესაც მიმდინარეობდა თქვენი იმპიჩმენტის საკითხი საკონსტიტუციო სასამართლოში.
Ce mă interesează? Ce zimeți asta cât trei? Ara, ce au luat? Dama maxor, dama githarit, ro dama maxor, da, escola peri, gargat, da, radom dama maxor, da. Îmi tot vrem, odată cu cine știți, gând să de bicișem de gat, da, aiam de relișem de gat, să ești așa oricum mediaci, ară artist atia gamocuram da, temaze, doreha. Cu un amdulă de diroli gagisriat președinte, hartat, armoat, gând să cartulos, schada schwa cu gnebșie. Mă mai interesează. Mi-am credat că când s-a dat chiar și suplebașori, arsebuli am probleme. Mi s-a dat că am să aș gând să de bebi, tundat să gare o curse, tundat să este gând să de bebi ro. Chiar și supleba argaz leudat să șoale băsroț asul gaud gânge că te bine gând să de bebi ar gaudat cu ani rogorț președintis uplebeps. Ai imistoriul moment și rodesat și am status și ce să avem ca dați cotele băs pelo de bătit. Cu ani mhridam cu at fram de nat sori, o da eset schomarazia nevda cu ani simici. Ce mi mhridam o da peris sori, o da zalian tavșec ave buli, ramac da aziana da șeile bo da zalian da aziane bina cu ani candidati statusi o impeachmenti, rați o pirda pirig zavnili Borelis roța acmovida, da aram holot Borelis, da utxres zalian capiot Martuel partiaș rom, esic neboda, iseti nabijir, radgan se impeachmenti, e xeboda ras. Ce mogzaurobas, im orkve anashi, romelit spoila zegadam tqueti. Iqo im momentshi da kideva tsaris, chven shemdeg kandidati statusis. Da rats exheba chem ganzhadebebs. Me qvelgan da tsaikitxet, chemi 40 tu 11 interviu. Chemi gamosla Evrokavshiris parlamentshi. Da qela chemi sva tipis shekhvedrebian konferentsiebi, sadats me sul mudam vitsav sakartvelos saxes, sakartvelos mimartulebas, rogorc akats tavs vikavep da ar vambop rom imachnia rom es prorusuli mtavroba aris. Me viqavi damtsveli aramkholot sakartvelosi, magram im tavrobis romelits ar mishvebda im kveqnebshi. Rom metkva rom es kveqana ghirsi aris kandidatis statusi, saciro aris akhla ak igive xteba rats sapatriarkhos shemtkhovashi an rats natsional mozdraobis shemtkhovashi, ro imeoreb asi katsi ertat ro imeoreben svadasva tonalobashi da tkveni imeshveobitats, ro imeoreben ro prezidenti gadis kveqnidan da uarqopit gzavnileps da sabotajs atsarmoebs chveni evrokavshiris kandidaturis. Vigața, bolo-bolo, rahața, zdai ce mi-aș fi obitat să zgulis, mă dit, mem gulis. Amitom, hoi, mi-o igvesi meu reptro, ce mi-a dat ca debe, arcer tigan ca deba, arga getebula, da, arvici, Europa alias Eris, raisi, izule buli vigavi, radgan zidihnis ini, oșetahne buli, belgiis mepestan, romet cu arat om verceav diodi, im șetahne buli, tarif. Da, araperi mașina sa nici ni-ar aris, imit ormeut harirom, imit orom, am drest ardeba. Impeachmenti da merovi o kvernis garete sikneba upasuhis gebloba da realurat arapativis cema imisi sasamartosi amitom ver chamovdivar meti araperi ik ar mitkoms me arasodes ar laparakop chemit im problemebze romelits shemikmna tavrobam me ar vitsvis ar shemikmnia da aramaks aranaeri problema imisi rom garet David Suatundat sancție bisacit hze. Ara ertel, da șeilba da ubrundet, CNN-is gadat semeps. Sadat ara ertel avnișnavrom, sancție bisacit hze. Sana mararis, da amisi gamotstileba max mep iradat. Sana mararis tact ebi, smoking gun, rogorce zahian. Manam de ar șeilba cu anasta abralorom, șegnebulat, gwerdi savlit, at armoeps, rahața urtiertobeps. Isit smit cu amstrom, roca mezobeli cu anaris, romansața cu sazgoari, aram holotim cu anastan, magram schoacă nebi, marobin vis teritoria strom, vajroba, gagzeldes, ce ni schoa mezoblebi. Icat zalir tuliaris, rom bolom de os controlidat esebuli, magram sana mararis, seriozuli pacti, da vambo pigives, rasat dres samboben, imrahat senatis, zeriliaris, dres. Zustat, amais mamas vambo prom, sana mararis, seriozuli pacti, da amistuis arsebobs, ramodenime utreba, America și da Evrocavșeris, cu ermepsi, romelits amis, dadgenași arian,
დაკავებული და ზედამხედველობაში, სანამ ეს არ არსებობს, არ შეიძლება რომ ითქვას ამ ქვეყანაზე, რომ თავისი შეგნებით, ხელისუფლებაზე თუ მთავრობაზე, რომ შეგნებით არის ჩართული ამ საქმეში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პასუხებისთვის. გამარჯობა, ნატალი ნემსაძე, რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსი. Asociațiile ქვეყნების შესახებ ევროკავშირის ანგარიშით, რომელიც ასოციაციის ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებს აფასებს, აღნიშნულია, რომ საქართველო ჩამორჩება მაგალითად უკრაინას და მოლდოვას რეგიონული განვითარებისა და დეცენტრალიზაციის კუთხით. Ჩვენ როგორც რეგიონული მედია ხშირად ვაწყდებით იმ პრობლემებს, რასაც იწვევს შეზღუდული რესურსები, რაც შეიძლება ადგილობრივ თვითმმართველობას გააჩნდეს რეგიონში. Და ეს განსაკუთრებით თვალშისაცემი იყო სტიქიების პერიოდში, როდესაც ჩვენ ვიხილავთ იგივე რაჭაში, მაჭარაში, იმერეთში და ასე შემდეგ. Რომ გითხრათ, როგორ ხედავთ თქვენს, როგორც პრეზიდენტის როლს, ერთის მხრივ დეცენტრალიზაციისა და რეგიონული განვითარების ხელშეწყობის კუთხით და მეორე მხრივ სტიქიებით გამოწვეული ან საგანგებო მდგომარეობის მართვის საკითხებზე, რადგანაც საგანგებო მდგომარეობა თქვენს კომპეტენციაში შემოდის. არ შემოდის. სამწუხაროდ. Არ ვიცი სამწუხაროდ, იმიტომ ეს ძალიან მძიმე პასუხისგებლობა იქნებოდა. Მაგრამ ერთი საკითხი არის, რომელზედაც არანაირი პროგრესი არ ყოფილა მთელი ეს წლები, რაც ჩვენ ვართ დამოუკიდებელი და ეს არის ნამდვილი დეცენტრალიზაცია და თვითმმართველობა. Da, ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი, რომელზედაც მე ვთვლი, რომ არც ერთი პოლიტიკური პარტია დიდად არ თავის მოსაზრებებს არ აზიარებს და არ აბრწელებს და რეალური ბოლომდე დემოკრატიული ქვეყანა ვერ იქნება თუ არ არის ძლიერი თვითმმართველობა. Და ჩვენ ნაირ ქვეყანაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ ძლიერი იყოს საზოგადოება და თვითმმართველობა, რომელიც არის ამის საყრდენი, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ქვეყანა, რომელიც ისტორიულად და ტრადიციულად იყო მრავალ ცენტრის ქვეყანა და არა მხოლოდ ცენტრის. ეს უკვე ბოლო პერიოდი არის, როცა ცენტრად წარმოიშვა თბილისი და ძალიან დიდ თავკომბალოც ჩამოყალიბდა. ამ ქვეყნისთვის ეს არის ძალიან დამაზიანებელი, მე ვიტყოდი. ყველაფერს ერთად ვერ გავაკეთებთ და ჩვენ გვაქვს დღეს სხვა დემოკრატიული ამოცანა, მაგრამ პირველ რიგში, როცა ჩვენ შევძლებთ და დავიწყებთ ზუსტად ამ მოლაპარაკებების ჩატარებას, ეს იქნება უთუოდ ერთ-ერთი საკვანძო საკითხი, რომელსაც უნდა მივხედოთ და სამწუხაროდ პროპორციული სია არჩევნებში ამის საწინააღმდეგოდ იქნება ორიენტირებული, იმიტომ რეალურად რეგიონს მხარეს აღარ იქნება არავითარი თავისი წარმომადგენელი. Კიდევ უფრო დიდი იქნება დისტანცია ადგილობრივი საზოგადოების და ცენტრის შორის. ამიტომ ეს იქნება სასწრაფოდ გამოსასწორებელი. Მე ვთვლი, მაგრამ ეს არის ჩემი მოსაზრება, არა როგორც პრეზიდენტი, ჩემი პირადი მოსაზრება, რომ საქართველოს სჭირდება მეორე პალატა, რომ ეს მეორე პალატა არ უნდა იყოს რაღაცა დაქვემდებარებული იმას, როდის აღდგება ტერიტორიული მთლიანობა, შეიძლება დავტოვოთ ის ადგილები ცარიელი, რომელიც ეკუთვნის აფხაზეთს და ცხინვალის რეგიონს და დავიწყოთ სწორედ ამ პალატით აღდგენა იმისი, რაც აუცილებელი არის. ეს არის ადგილობრივი პოლიტიკური კადრები, რომელიც ძალიან მწირედ თუ არსებობს და ეს არის საწყისი იმ განვითარების, რომელიც იქიდან უნდა დაიწყოს. მეორე საკითხზე, რაც ეხება სტიქიებს, სამწუხაროდ გითხარით, მე არანაირი ბერკეტი არ გამაჩნია და ისიც, რომ როცა მე ვთქვი, რომ რატომ არ დაუძახეთ უსაფრთხოების საბჭოს, რომელიც როგორც იცით არის გადატანილი პრემიერთან და აღარ არსებობს პრეზიდენტთან, ხელისაგდებით მითხრეს, რომ რა საჭირო არის, ყველა ზომები იქნება მიღებული. Არა, იმიტომ რომ უსაფრთხოების საბჭო არ არის მხოლოდ იმ მომენტში და შეიძლება იმ მომენტში იმდენად სწრაფად უნდა მიღებული იყოს ზომები, რომ მართლაც დრო არ იყოს იმ შეკრების და მაგრამ უსაფრთხოების საბჭო სულ სხვა რამე არის. არის დაგეგმარება ამ რეაგირების.
როცა სტიქია ჯერ არ მომხდარა. Ანუ პრევენციის დაგეგმარება, შესაძლო სცენარების დამუშავება და ამ კუთხით გვეხმარებოდნენ ზოგი პარტნიორები ჩვენი, რომ ეს გეგმები არსებული ყოფილიყო. Მაგრამ ეს არ გავაგზელეთ, ეს უსაფრთხოების საბჭო პრაქტიკულად არ მოქმედებს და ეს არის ძალიან დიდი ნაკლი იმ ქვეყანაში, სადაც სტიქიები არსებობს, იარსებებს და ალბათ გახშირდება. ეს არის რასაც გვეუბნებიან გარემო დამცველები, რომ ამისი საფრთხე ძალიან რეალური არის ბევრ რეგიონში. გასაგებია, თქვენ გამახვილეთ ყურადღებას არჩევნო სისტემაზე და აღნიშნეთ, რომ მაჟორიტარული კანდიდატების გარეშე შეიძლება უკანა პლანზე გადავიდეს რეგიონული საკითხები. ამის პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ რეგიონული მედია ძალიან სუსტდება და ეს არაერთი მიზეზით არის გამოწვეული. უბრალოდ ყოველსა ეს არის შემოსავლების ნაკლებობა და წელს პირველად ხდება, რომ რეგიონული მედიას აქვს ვალდებულება დაუთმოს უსრულიად უსასყიდლოდ ეთერი პოლიტიკურ პარტიებს. ამ პირობებში ასევე ჩვენ ვიცით, რომ ეუთო დირის დასკვნაში იყო მითითება წინასაარჩევნოდ მედიის გამოყენების წესის პრობლემებზეც. ამ ყველაფრის გათვალისწინებით თქვენ როგორ ხედავთ თქვენს როლს და რა შეიძლება გაკეთდეს 2024 წლის არჩევნების ხარისხის გასაუმჯობესებლად? მე მგონი ეს თქვენი მოსაფიქრებელი არის ერთად, როგორ შეიძლება ამ გამოწვევებზე მუშაობა, თუ იქნება საჭიროება იმისი, რომ ჩვენ შევკრიბოთ სხვადასხვა მედიის წარმომადგენლები რეგიონებიდან და მოვნახოთ რა შეიძლება იყოს გზები. მე ამისთვის მზათა ვარ, მაგრამ ჩემგან არ შეიძლება, რომ მოდიოდეს ეს პასუხები. მესმის, რომ რთული სიტუაცია არის რეგიონალურ მედიაში და ეს არა ახალია და ალბათ უფრო მძიმე იქნება კიდევ საარჩევნო პერიოდში. მაგრამ ეს არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად და მედიასთან ერთად უნდა მონახული იყოს, რა შეიძლება იყოს ამაზე პასუხები. მე არა მაქვს მზა პასუხი ამაზე ნამდვილად. მოგესალმებით, გაზეთი რეზონანსი, ნატალია ჯვარიძე. სად წარმოგიდგენიათ თქვენი თავი საპრეზიდენტო არჩევნების ვადის ამოწურვის შემდეგ? აპირებთ თუ არა 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ქვეყნის პოლიტიკის პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის მიღებას და რეფორმით? რო ვიცოდე. არ ვიცი თუ საჭირო ვიქნები, სადმე ვიქნები თუ არა. ყოველ შემთხვევაში ერთი რამე არის ნათელი, რომ მე ჩემ მანდატის ბოლომდე მივალ და ვთვლი, რომ ეხლა არის ძალიან მნიშვნელოვანი როლი პრეზიდენტისთვის, იმისთვის, რომ ის კონსოლიდაცია, რაც საჭირო არის იმ ძალების, რომელიც არიან პროევროპული ძალების, ეს მოხდეს და ამას ხელი შეუწყო, რეფორმითაც შევძლებ და ეხლა მიმდინარეობს სწორედ ეს მუშაობა იმის მიმართ, რომ შეიქმნას ერთი დოკუმენტი, რომელსაც ხელს მოაწერს, რაც შეიძლება ბევრი პოლიტიკური ძალა და შემდეგ უკვე მათი ნაწილი იწყება ამ დოკუმენტის მერე და ეს იქნება ერთგვარი ქოლგა, რომელსაც მე დავიჭირავ და ვაპირებ, რომ ბოლომდე დავიჭირო. მათი როლი უკვე არის, რომ თვითონ ნახონ თავიანთი ასპარეზი არჩევნებისთვის. ამაში მე ვერ ჩავერევი და ეს არ არის ჩემი როლი. მადლობა. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ქვეყანაში დეპოლარიზაციისათვის და ასევე სამართლიანი წინასაარჩევნო გარემოს უზრუნველსაყოფად პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს უნდა მიეცეს პოლიტიკურ პროცესებში სრულფასოვნად მონაწილეობის მიღება. ამისათვის ხელმოწერებიც გროვდება. თუმცა ჩვენ ვიცით, ცნობილია თქვენი პოზიცია მიხეილ სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით, მაგრამ ხომ არ განიხილავთ მიხეილ სააკაშვილის ოფიციალური მომართვის შემთხვევაში მისთვის მოქალაქეობის მინიჭების, მოქალაქეობის აღდგენის, ორმაგი მოქალაქეობის მინიჭების ან სხვა სახით მოგეხსენებათ, რადგან საქართველოს კანონმდებლობა უცხო ქვეყნის მოქალაქეებს პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობის მიღებას უზღუდავს? ესეც იგივე საქმესთან გვაქვს, იგივე ფაქტებთან გვაქვს საქმე, რომ მიდის დარწმუნება, არ ვიცი რატო, მოსახლეობის, რომ მე რაც თქვი
ის არ ითვლება და თურმე ყველა მიცის ჩემზე კარგად მე რას ვაპირებ და რას არ ვაპირებ. Მე ნათქვამი მაქვს ერთხელ არ მშვევია მე გამეორება იმისი რაც მითქვამს. ეს არის ჩემი დისკრეციული უფლება და სხვათა შორის არამხოლოდ აქა არამედ გარეთაც მითქვამს და ეხლა ხან ლონდონში ხაზგასმით უთხარი, იმიტომ მოდის ევროპარლამენტიდან და სხვადასხვა ადგილების სხვადასხვა წინადადებები თუ არა რო არ თქვა მეტი ზეწოლები, მე ვთქვი რომ არც ერთ ზეწოლის ქვეშ არასოდეს არ მივიღებ გადაწყვეტილებას, არც შიდა ზეწოლის, არც გარე ზეწოლის და ვისაც უნდა ეს ჩარევები არ მოსულა ამ საკითხში. Და როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ, მე ნათქვამი მაქვს, ასე რომ ჩემ ნათქვამს დაუბრუნდნენ და არა მათ რაღაცა ინტერპრეტაციებს ჩემი ნათქვამის და მაგრამ არ არსებობს. ანუ არანდარაზროს თამაში. მოქალაქეობაზე ეკითხა კოლეგა, მოქალაქეობის დაბრუნებაზე და არა შეწყალებაზე. არა, ორივეზე მკითხა. 100,000-ის ხელმოწერა გროვდება სწორედ იმაზე. მაგრამ ამ ფაზე მოქალაქეობის დაბრუნებაზე ან ნორმალური მოქალაქეობის მიცემასთან დაკავშირებით ხომ არ ხიბარ ეს მიმართ? არ ვიცი, არ ყოფილა, არ არის მოთხოვნა და მე არ პასუხობ ჰიპოთეტურ კითხვებზე. ყოველ კითხვა შეიძლება? შეიძლება. ყოველ 7 მარტი ერთი წელი სრულდება რუსული კანონის აი ამ ცნობილი პროცესებიდან მე მქონდა იმედი რომ რომელიღაც გვექნებოდა ეს კითხვა ამიტომ ძალიან არასწორი იქნება ამ თემის გარეშე დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ქალბატონო პრეზიდენტო რა გაქვთ სათქმელი იმ ახალგაზრდებისთვის რომლებიც ერთი წლის წინ იცავდნენ საქართველოსში რუსული კანონის მიღების წინააღმდეგ გამოდიოდნენ ეს ახალგაზრდები და იცავდნენ ევროპულ კურსს. რა გქვთ სათქმელი ლაზარე გრიგორიადისისთვის, რომელიც იქცა პრეცედენტული დასჯის სიმბოლოდ, მხოლოდ იმიტომ, რომ გამოარჩიეს და იდგა იქ. მე მაქვს სათქმელი ის ახალგაზრდებისთვის, რომ რასაც იცავდნენ გურშინ შარშან ქუჩაში და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და რეალურად დიდი ნაწილი იმ გადაწყვეტილების, რაც იქნა მიღებული წლის ბოლოს, არის მათი დამსახურება და ეს იციან კარგად, იგრძნეს თავიანთი ძალა და იგივე უნდა მოხდეს ამ წელს, თუ გვინდა რომ მივახციოთ შედეგს, ანუ მოლაპარაკებების გახსნას და ეს არის მათი მონაწილეობა ძალიან აქტიულად, დღეს უკვე ქუჩაში არ წდება, ჩვენი მომავალი წდება არჩევნებში და მათი მონაწილეობა არის გადამწყვეტი და ეს არ მათთვისაც პირადად, იმიტომ მე ვიცი ბევრი ახალგაზრდა, რომელიც თავს იკავებს წასვლისგან იმ მოლოდინში, რომ ეს პერსპექტივა გაჩნდა და ეს პერსპექტივა განხორციელდება. მე მინდა რომ ვუთხრა, რომ მათზე არის ძილად დამოკიდებული და დარწმუნებული ვარ, რომ მოვლენ არჩევნებში და ეს იქნება მათი გამარჯვებაც. ასევე მინდა დავამატო, რადგანაც ეს კითხვა არ იქნა დასმული, რომ ასევე მნიშვნელოვანი არის დიასპორის მონაწილეობა არჩევნებში. ამჯერად ეს არჩევნები არ არის რომელიმე ადამიანის პარტიის თუ იმის არჩევანი, ეს არის არჩევანი ევროპის, ეს არის ერთგვარი რეფერენდუმი. და მე მგონი, რომ დიასპორაში ვინც ცხოვრობს და ვინც უყურებს საქართველოს და ვისაც გაუჩნდა იქაც იმედი, რომ ეს ქვეყანა პერსპექტიული არის, რომ ეს ქვეყანა გახდება ევროპის მართლაც ნაწილი და მათვის, ესე იგი, გაიხსნება, როცამდე გაიხსნება დაბრუნების გზა, მათი მოვალეობაც არის, რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ. რაც რთული არის, ვიცი, რომ ძალიან ბევრი შეზღუდვები არსებობს ამ გზაზე. ჩვენ ვცდილობთ და ვმუშაობთ არამხოლოდ ჩვენ, მაგრამ ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან იმისათვის, რომ რაც შეგვიძლია გავამარტივოთ ეს არჩევნებში მონაწილეობა, მაგრამ რაც არ უნდა იყოს. ბარიერი აქვთ ის დღე, რომელიც არჩეული არის კონსტიტუციით, რომ შაბათი არის და შორს ცხოვრობენ და რეგისტრაცია როგორ ჩავაბარო და როგორ რა პროცედურებით და ინფორმაციის ნაკლებობა. ამ ყველაფერზე მუშაობთ, მე მექნება მომავალ კვირას პირდაპირ Skype-ი ძალიან ბევრ ორგანიზაციასთან უცხოეთში. ეს ყველა სისაქმე არის, რომ ჩვენ ვისაც ვიცნობთ უცხოეთში, ვუთხრათ რომ ანაიღეთ ბილეთი, ვისაც შეგიძლიათ და ჩამოდით, იმიტომ ერთხელ 4 წელიწადში შეიძლება ჩამოსვლა, რომ შენი ქვეყნის მომავალი გადაწყვიტო.
და ან ადგილზე როგორც შეძლებთ მაქსიმალურად მობილიზაციით თქვენი ქვეყნის მედი არის ამ წელს ნამდვილად არჩევნების ყუთში. დიდი მადლობა. ესაც ამბობს რომ არჩევანი არის ევროპა თუ არა ევროპა. ეს არა ევროპა ვინ არის ჩვენს არჩევნებში? ნახოთ, შეიძლება არა ვინ არა. ნახოთ. Ну, машина არ არის ეგეთ ერთი. ევროპას უნდა მივცეთ ხმა. ხო და ეს არა ევროპა ვინ არის მაინც? რა ვიცი, ხალხის პარტია. გასაგებია. ძალა, ბოდიში. ბოდიში. დიდი მადლობა და კიდევ ერთ რამეს